ეს განცხადებებია. Ხო, მოკლედ ესე იგი ჩვენ არ გავაკეთებთ პიცას ჩვენ მხოლოდ ამ საზოგადოებას წარმოადგენთ ამ შემთხვევაში, ვინაიდან დღეს კვლავ ჩვენი ჯერ კიდევ ახალი და ცხელი რუბრიკის დრო დგება. ესე იგი წარმოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ გმირს, დღეს მინდა გაგაცნოთ 20 წლის ანი ხარატიშვილი, რომელიც არის ჰიპ-ჰოპ მოსეკვავე. Მან მოგწერა ჩვენს Facebook გვერდზე და გითხრა რომ უნდა დაესწავლა პიცის გამოცხობა. და აქვე მინდა მოგმართოთ თქვენ ძვირფასო მაყურებლებო, რომ მიბაძოთ ანის და მოგწეროთ თუ გსურთ რაიმე კერძი სწავლა და ჩვენი გუნდი ამ პროფესიაში აუცილებლად დაგეხმარებათ, აგისრულებთ ამ მოცდებას, გასწავლით პროფესიონალთან ერთად იმ კერძის მომზადებას, რომელიც თქვენ გსურთ, ვინაიდან დღეს ჩვენს გმირს ვასწავლეთ პიცის გაკეთება, წინაკვირას ვასწავლეთ შაურმის გაკეთება, იმის წინაკვირას ჰამბურგერის და მოკლედ ასე გავაგრძელებთ. მოდი ახლა მანამდე ვნახოთ ანის შესახებ გადაღებული არაჩვეულებრივი სიუჟეტი, რომელიც ციკო ხახუტაშვილმა მოამზადა ჩვენი რუბრიკის ფარგლებში და უკვე შემდეგ გავაგრძელებთ სტუმართან ერთად და იქნება ჩვენთან ერთად პიცერია ნაპოლის წარმომადგენელი, რომელიც ანის ასწავლის პიცის სახლში პროფესიონალურად მომზადებას. ცეკვა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილს იკავებს ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ცეკვი ძალიან თავისუფლად შეგძლია რა შენი ემოციები გამოხატო. როცა ცუდად ხარ, შეგიძლია იცეკო და ამ ემოციებისგან, ცუდ ემოციებისგან განთავისუფლდე. მე ვარ ანი ხარატიშვილი, 20 წლის მოცეკვა. სწავლობ, მუშაობ და ყველაზე მთავარი რაც არის ცეკვა. თავდაპირველად ცეკვა დაიწყა კიდე 4-5 წლის წინ. ძალიან შემთხვევით სუმხდებოდა ხოლმე ცეკვის ვიდეოები და ძალიან მინდოდა რომ მეც ყოფილიყავი ამ სტუდიის ნაწილი. ცეკვის გარდა ვსწავლობ უნივერსიტეტში, პიარის ფაკულტეტზე ვსწავლობ და ასევე ვმუშაობ. და ცოტა ვარჯიშსაც ვცდილობთ დრო დავუთმო. ზოგადად ბავშვობიდანვე ვიყავი ძალიან დაკავებული, დავყავდი მშობლებს, რაზეც შეიძლებოდა ყველაფერზე, თეატრალური დაწყებული, სიმღერით და მუსიკალური ინსტრუმენტებით დამთავრებული და ბავშვობიდანვე მიჩვეული ვარ ამ რიტმს. ცეკვა მოტივაციას გაძლევს, უკეთესობისკენ გცვლის. Ну, ასევე, რა თქმა უნდა, მუსიკალური გემოვნება შემეცვალა, სტილი შემეცვალა, უფრო გახსნილი გავხდი. ცეკვა რომ არა, ალბათ სამსახიობოს უფრო გავყვებოდი, მაგრამ ეხლა რომ ვფიქრობ, ცეკვის გარეშე ცეკვა ფიზიკურად იმდენი რაღაც შეცვალა ჩემში, რომ აი ვერ წარმომიდგენია დღესდღეობით, რომ ცეკვა რო არისო ჩემ ცხოვრებაში, რას გავაკეთებდი. ში თავისუფალი დრო რაც მაქვს, ვცდილობ ხოლმე ჩემ თავს დაუთმო და ასევე კერძების მომზადებასაც ვწავლობ. დრო და დრო რაღაცებს ჩემთანაც მომზადებ, ძალიან მიყვარს მაგალითად ფასტფუდი, რაღაც უცხოური კერძების, ქართული კერძებიც და დიდი სურვილი მაქვს რამე შევისწავლო მეც პროფესიონალისგან. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი კერძი პიცა არის და ხშირად ვიძახებ ხოლმე მეგობრებთან ერთად, ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ შუადღის დახმარებით ამ კერძის გაკეთებას ვისწავლო.